Pedagogები, საჯარო სკოლის დირექტორები, მასწავლებლები, ადმინისტრაცია ყოველთვის ყველა ხელისუფლების დროს ძალიან აქტიურად არის გამოყენებული როგორც საარჩევნო რესურსი და ისინი გარკვეულწილად გარდამტეხ როლს ასრულებენ ხოლმე არჩევნების შედეგებში. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის, რომ ჩვენ უკვე აქტიურად დაგვეწყო მუშაობა თვითონ უშუალოდ პედაგოგებთან და მასწავლებლებთან, რათა მათ გაუჩნდეთ ნდობა სხვა ორგანიზაციების მიმართ და გაბედონ ღიად საუბარი იმაზე, რაც ხდება სინამდვილეში. გულისხმობთ მინიშნებებს, ღიაზ ეწოლას, ვთქვათ, მოთხოვნას, რომ ხარი დაუჭირონ სახელმწიფო კანდიდატს. პირველ ეტაპზე ჩვენ გვინდა, რომ ეს ინფორმაცია გავავრცელოთ მაქსიმალურად, რომ აი აქ ვართ. ჩვენთან თანამშრომლობენ და პარტნიორი ორგანიზაციები არიან ადამიანთა უფლებების დამცველი სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაცია, რომლებიც მუშაობენ ბუნებრივია არჩევნების, მათ შორის წინა საარჩევნო პროცესში არსებულ დარღვევებზე, მაგრამ აი ასე კონკრეტულად რო სკოლებზე, საჯარო სკოლებზე იმუშაოს, ეს ჩვენ გადავიწყეთ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მასწავლებლების გარკვეულ ნაწილს არც კი აქვს ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ ეს არის აკრძალული საარჩევნო კოდექსით, ხო, ეს აგიტაციაში ჩართვა, თქვათ, სამსახურებრივი ნიშნით მათი შეკრებები და ამ შეკრებებში მონაწილეობა, ეს ჩანაწერი გაჩნდა, ხო, საარჩევნო კოდექსში და ზოგიერთ მასწავლებელს გონია, რომ არაფერს არ აფუჭებს, თქვათ, თუ ვიღაცის მითითებით ხარს დაუჭერს ამა თუ იმ კანდიდატს და საუბარი არ არის მხოლოდ სახელმწიფო კანდიდატების მხრიდან რაღაც ეწოლაზე ან მითითებებზე ან მოთხოვნებზე. არა აქვს მნიშვნელობა რა მეთოდებს იყენებს, ვთქვათ, პოლიტიკური ძალა. ამაზე შეგვიძლია ვისაუბროთ. დავიწყოთ იმით, რომ ეს არის პირველ რიგში მინიშნება იმაზე, რომ ისინი დაკარგავენ სამსახურს. მეორე ეს არის, რომ თუ მათი რომელიმე ოჯახის წევრი ასევე არის დასაქმებული საჯარო სამსახურში, ან აქვს რაღაცა ბიზნესი, თავისი პატარა ბიზნესი, ამაზე მიანიშნებენ, რომ მას შეექმნება პრობლემები ასეთ შემთხვევაში. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ახლა მასწავლებლების გამოცდები იყო და ძალიან ბევრი მაძიებელი მასწავლებელია და ესენი ეუბნებიან რომ სკოლის ადმინისტრაცია ძირთადად და რესურს ცენტრები, რომ ძალიან ბევრს უნდა სამსახური და არ დარჩება ადგილი თავისუფალი, ვთქვათ, და აი აგერ მოვა 3 ოქტომბერი, თუკი თქვენ არ მიიღებთ სახელმწიფო კანდიდატის მიმართ ხარდამჭერ გადაწყვეტილებას და ჩემს ნომერსაც აი ღიად განვაცხადებ, ეს არის 557-20-001. მათ შეუძლიათ დაგვიკავშირდნენ. ასევე არის გვერდი Facebook-ზე, რომელსაც ქვია სკოლების დეპოლიტიზება. იქაც შეუძლიათ მოგწერონ ამის შესახებ და რაც თავია ჩვენ მათ ასევე პირდებით, რომ იქნება სრულად დაცული კონფიდენციალურობა და ყველაფერი, რაც მათი იდენტიფიცირების საშუალებას მისცემს სხვას და შეუქმნის საფრთხეს მასწავლებლებს, ეს ყველაფერი იქნება დაცული.